სახელობის მძიმე სოციალური მდგომარეობის გამო საბანკო და საფინანსო ინსტიტუტების მიმართ პრობლემური სასხების რიცხვი ყოველწლიურად მზარდია. მდგომარეობას უფრო ამძიმებს ამომღების სამსახურების მანკიერი პრაქტიკა, რაც მოქალაქეების თქმით კანონდარღვევით ხორციელდება და ხშირ შემთხვევაში ადგილი აქვს ფსიქოლოგიურ ზეწოლას, როგორ იცავს კანონი კრედიტორის და დებიტორის უფლებებს და რა შემთხვევაში შეგიძლიათ ცესხის გადახდაზე უარისმა. ჩვენი მოქალაქეების ამ მტკივნეულ და აქტუალურ კითხვებზე პასუხებს ბელა გელაშვილი გაგცემს. ბელა, პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ. სესხის გადახდაზე უარის თქმის კანონიერი უფლება მხოლოდ იმ შემთხვევაში გაქვთ, თუ თქვენი სესხის ხანდაზმულობის ვადა მოიწურა. კანონი სესხის ხანდაზმულობას ითვალისწინებს და ყველა სახის სახელშეკრულებო ურთიერთობაზე ვრცელდება, ეხება როგორც საბანკო, ისე მიკროსაფინანსო და ონლაინ სესხებს. ხანდაზმულობა გულისხმობს მოთხოვნის უფლების დაკარგვას, არ გულისხმობს მოთხოვნის უფლების დაკარგვას. გამსესხებელს შეუძლია მოითხოვოს დებიტორისგან თანხა, თუმცა თუ ხანდაზმულობის ვადა გასულია, სესხებელს უფლება აქვს უარი განაცხადოს გადახდაზე. უფრო მეტიც, შესაძლებელი სარჩელიც კი შეუძლია შეიტანოს. ასე რომ, თუ თქვენ პრობლემური სესხი გაქვთ, სასესხო ხელშეკრულებით ყოველთვიური შენატანის ვალდებულება გეკისრებათ და ბოლო გადახდიდან 3 წელი ისე გავიდა, რომ გამსესხებელმა თანხის ამოსაღებად სასამართლოს არ მიმართა, შეგიძლიათ სესხის დაფარვაზე უარი განაცხადოთ. უფრო მეტიც, თუ ხანდაზმულობის ვადის ამოწურვის შემდეგ მოდავე მხარემ სასამართლოს მიმართა, კანონი თქვენს მხარესაა. ხანდაზმულობის ვადის გასვლის შემდეგ შეგიძლიათ ოფიციალური განცხადებითაც მიმართოთ გამსესხებელს, რომ საბანკო ანგარიშზე ტრანზაქციის დაფიქსირების შემთხვევაში თანხა სესხის დასაფარად არ მიიმართოს. ასე მსესხებელს სესხის გაცოცხლების ყველა შესაძლებლობას წაართმევთ. აღსანიშნავია, რომ იპოთეკური სესხები, სადაც უძრავი ქონება ფიგურირებს, ხანდაზმულად ითვლება ბოლო გადახდიდან 6 წლის გასვლის შემდეგ. შეეხება იპოთეკურ სესხებზე, იქ სადაც უძრავი ქონება ფიგურირებს, ხანდაზმულობის ვადა არის 6 წელი. ანუ ბოლო გადახდიდან თუ 6 წელი უნდა იყოს გასული. ასეთ შემთხვევაში ძირითადად არც ერთ მოთხოვნას ხანდაზმულობის ვადამდე არ უშვებს ხოლმე კრედიტორი, მაგრამ სასაკმაოდ ხშირად მქონია შემთხვევა, როდესაც სამომხმარებლო სესხები ან ის პატარა სესხები ბიდან გასულა ბოლო გადახდიდან 3 წელი და ამის შემდგომ ცდილობდნენ, აი მოდი 10 ლარი შემოიტანე და რესტრუქტურიზაციას გაგიკეთებთ ან რაღაც ახალ გრაფიკზე დაგზავნთ. რეალურად ეს 10 ლარია, 5 ლარია ნებისმიერი მოცულობის თანხა არის სესხის ხანდაზმულობის გაცოცხლება, რაც თუ კი მსესხებელს სურს ამ უფლების გამოყენება, მისთვის აზიანოა. გიორგი კეპულაძე, რომელსაც პროფესიული საქმიანობიდან გამომდინარე, როგორც გადახდის უნარიანი, ისე გადახდის უნარო დებიტორებთან ურთიერთობა ხშირად უწევს, საზოგადოების ფინანსური და სამართლებრივი ცნობიერების ზრდის აუცილებლობაზე საუბრობს, ამბობს, რომ ხშირად მოქალაქეები სესხს გაუცნობიერებლად იღებენ, ხელშეკრულებას ყურადღებით არ კითხულობენ და სათანადოდ ვერ აფასებენ რისკებს. ცალკე პრობლემაა სამსახურის დაკარგვის გამო მოქალაქის გადახდის უნარიანობის დაქვეითება ამ რისკს, როგორც წესი, არც კანონი ითვალისწინებს და არც თავად საფინანსო ინსტიტუტები. მიუხედავად ამისა, სესხის გაპრობლემების შემთხვევაში კომუნიკაცია მსესხებელსა და გამსესხებელს შორის საუკეთესო გამოსავალია. მოხარებელი სანამ სესხს აიღებს, კარგად დაფიქრდეს, რომ შეძლებს თუ არა ამ სესხის გადახდას და საერთოდ მართლა ძალიან სჭირდება თუ არა ეს თანხა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგად გაიცნოს ხელშეკრულებას რა წერია. იქ და იცოდეს, რომ თქვათ ნებისმიერი პრობლემის წარმოქმნის შემთხვევაში სასურველია, რომ მან კონტაქტი დაამყაროს საფინანსო ინსტიტუტთან, ბანკთან, ესაუბროს თავის პრობლემაზე და გაგებით მოეკიდოს უფრო და არ დაიმალოს ან ტელეფონი არ გამორთოს, რადგან ამას შეიძლება დამატებითი პრობლემები წარმოშოს, რადგან პირდაპირ კომუნიკაციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ადვოკატების განმარტებით, კანონმდებელი მსესხებელსა და გამსესხებლის ურთიერთობას შემდეგნაირად განიხილავს. თუ მოთხოვნის უფლების მქონემ არ დააყენა მოთხოვნა ვალდებული პირის მიმართ, ესე იგი ინტერესი აქვს დაკარგული, მათი თქმით, მოსახლეობამ უნდა გააცნობიეროს, რომ სასამართლო სადამსჯელო ორგანო არაა და მსესხებლის პროცესში, სწორად ჩართვის შემთხვევაში, ზედმეტად მაღალი პირგასამტახლოების შემცირება და უკეთესი ფინანსური შედეგის მიღწევა სავსებით რეალურია. სასამართლო პროცესამდე მსესხებელმა უნდა გაითვალისწინოს ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორის. ხელშეკრულების დარღვევის შემთხვევაში საკრედიტო ისტორია ფუჭდება, რაც სესხებზე ხელმისაწვდომობას ართულებს. იმ მოხარებელებს, რომელთა შემთხვევაში, ვთქვათ, ბანკმა ან მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ არ მიმართა სასამართლოს ან აღსრულების ბიუროს, გააჩნია რა წერია ხელშეკრულებაში, შეუძლია სწორედ ეს შესაძლებელი დაწეროს. თუმცა ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ ამ მოხარებლის ან საკრედიტო ისტორია არ გაფუჭდება, რომ შეიძლება მოვალეთა რეესტრში აღმოჩნდეს და სესხი საერთოდ ვეღარ აიღოს, სანამ ვალდებულებას ვერ გაისურვებს. თუმცა ამ კონკრეტული ვალდებულების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სამწლიანი ვადის გასვას აქვს გარკვეული მნიშვნელობა. თუმცა როგორც წესი, საფინანსო ინსტიტუტი
ინსტიტუტები თუ სესხის ოდენობა მით უმეტეს არის დიდი, თუ არის უზრუნველყოფილი სესხი, ამ შემთხვევაში აუცილებლად მიმართავენ აღსრულების გარკვეულ მექანიზმებს, იქნება ეს სასამართლოს გავლით, თუ გაჩნია რა წერია ხელშეკრულებაში. არის სამართლებრივი ცნობიერების და სამოქალაქო ცნობიერების დაბალი მაჩვენებელი, არის სოციალური პრობლემები, არის იგივე სამსახურის დაკარგვის რისკი. შეიძლება ადამიანი იყოს კარგი გადამხდელი, მას ჰქონდეს შემოსავალი, დაკარგოს სამსახური, ასეთ შემთხვევაში კანონმდებლობა არ ითვალისწინებს რაიმე შეღავათის გაწევას მცესხებლისთვის და არც ბანკებს და სხვა გამსესხებლებს მით უმეტეს არ აქვთ გაცნობიერებული, რომ ამ დროს პირიქით ხელი უნდა შეუწყო მცესხებელს, რომ არ ჩავარდეს ძალიან რთულ ვითარებაში. სესხის გაპრობლემების მიზეზებზე საუბრისას ხშირად გვსმენია, რომ საქართველოში ბანკებს ყველაფრის უფლება აქვთ, რომ კანონით საკუთარ თავზე ირგებენ, შეგნებულად გასცემენ სესხებს მაღალი პროცენტით. უპირველესად უნდა ვიცოდეთ, რომ ბანკის ინტერესი კმაყოფილი და გადახდისუნარიანი კლიენტების მოზიდვაა. თუ რამდენი უნდა იყოს სესხის სარგებლის განაკვეთი, ამას კაპიტალის ბაზარი განსაზღვრავს. თუ დეპოზიტი ძვირი ღირს, სესხის იაფად გაცემა შეუძლებელია, ამით უმეტეს, რომ სასესხო ბაზარს სახელმწიფო აკონტროლებს. ანუ კომერციულ ბანკებს ეროვნული ბანკი სესხს ეროვნულ ვალუტაში დაბალი პროცენტით აძლევს, რაც მათ ლიკვიდურობის პრობლემას უხსნის. თუ რეფინანსირების სესხს ეროვნული ბანკი კომერციულ ბანკებს დაბალი პროცენტით მისცემს, ისინიც დაბალ პროცენტში გაასესხებენ ფულს მოსახლეობაზე. სწორედ რეფინანსირების დაბალი განაკვეთი განაპირობებს იმ ფაქტს, რომ განვითარებულ ქვეყნებში მოსახლეობას სესხის აღება მხოლოდ 2-3%-ად შეუძლიათ, რაც ქართული რეალობისთვის ნამდვილად საოცნებოა.